ცხოველთა დამცველები სოციალურ ქსელებში ხშირად აქვეყნებენ იმ ნაწამები და დასახიჩრებული ცხოველების ფოტოებსა და ვიდეოებს, რომელთაც დახმარება ესაჭიროებათ. ხშირად ასევე გვიანია და ფატალური შედეგი დგება. აი ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს სწორედ რუბრიკა სტუმარში და ჩვენი სტუმარია თამაზ ელიზბარაშვილის თავშესაფრის მენეჯერი ქეთი ჭალისური. გამარჯობა ქეთი. ძალიან დიდ მადლობას მოგიხდით მობრძანებისთვის. მე ასევე აქვე ვეტყვი მაყურებელს, რომ ბატონ თამაზ რაღა თქმა უნდა შევთავაზეთ მოწვევა და მანაც დიდი სიამოვნებით მიიღო, ოღონდ გარკვეული დროის შემდეგ გითხრა, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ამ ეტაპზე ვერ ახერხებს ჩვენთან სტუმრობას. პირველ რიგში მოდით გაგვაცანით ეს საყვარელი ფუთქუნა მეგობარი, ვინც დღეს სტუდიაშია წარმოდგენილი. ეს არის მირა, 8 წლის არის და უკვე 7 წელია, 6 წელია ცხოვრობს ჩვენთან თავშესაფარში. ჩააბარა პატრონმა, ლეკვები ყავდა, ლეკვები გაუჩუქდა, დარჩა მარტო, ჰქონდა სტრესი, არ იღებდა საკვებს, წყალსაც კი არ სვავდა და ცდილობდა როგორმე დაეღწია თავი თავშესაფრიდან და დაბრუნებულიყო პატრონთან. და მე ცდილობდი, რომ გამოგვეყვანა მდგომარეობიდან და ამასობაში ძალიან მომეჩვია მე. და შემდეგ 13 ივნისის სტიქია რომ მოხდა და ჩვენი თავშესაფარი რომ დაინგრა, წასაყვანი ძაღლების რახან აღარ გქონდა, წავიყვანე სახლში. და მას შემდეგ მირა ცხოვრობს ჩემთან სახლში. ანუ მირას გაუმართლა. გაუმართლა და როგორი მძიმეა ყველა ეს ისტორია. დღევანდელ გადაცემას მოგეხსენებათ ხვალ 4 ოქტომბერს არის ცხოველთა საერთაშორისო დღე. აღნიშნავთ ყველანი, თუმცა საქართველოში მაინც გულის ტკივილი ახლავს ამ აღნიშვნას. მე ველოდები იმ დღეს, როდესაც არზეიმით იქნება ეს აღნიშვნა, ღმერთმა ქნას ადრე და მალე დადგეს და თქვენ ჩემზე უკეთ მოგეხსენებათ იმ შემთხვევების შესახებ ყოველდღიური, რაც შემსწრენი ხართ თქვენ თავშესაფრის თანამშრომლები და მოდით გვიამბეთ, ემოციურად ძალიან რთულია, ეს ძალიან მძიმეა. არის იარაღით, პნევმატური იარაღით დაზიანებული ცხოველების ბევრი შემთხვევა. აი თქვენ რას გვიამბობთ, როგორ ფიქრობთ გამოსავალს, რაში ხედავთ, რამდენად და როგორ უნდა მოგვარდეს ეს ყველაფერი? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მასიური სტერილიზაცია, კასტრაცია უნდა დაიწყოს ცხოველების, რადგან არ მოხდეს ქუჩაში ამდენი ცხოველის გამრავლება და ასე ქუჩაში უპატრონოდ მათი ყოფნა. რა თქმა უნდა, გაკონტროლდეს შეჯვარება, ვინც ჯიშიან ძაღლებს აჯვარებს და შემდეგ ყიდის და ის ძაღლებიც ქუჩაში ხვდებიან. პატარა მეგონა დიდი გაიზარდა და აღარ მინდა მომბეზდა და ასე შემდეგ. კაცად უნდა კონტროლდებოდეს პატრონიანი ძაღლებიც, რა თქმა უნდა. და შემდეგ განათლება ხალხს ამ საკითხში აკლიათ განათლება და ვერ ხვდებიან რომ ისიც ცოცხალი არსება არის, მასაც ტკივა, მასაც აქვს უფლებები და მასაც აქვს უფლება რომ იცხოვროს ჩვენთან ერთად, რადგან ის არის ჩვენი კომპანიონი ცხოველი. მესმის. ახლა დღეისთვის თავშესაფარში დაახლოებით რამდენი ბინადარია, ვიცი რომ პრობლემებიც გაქვთ. ვიცი რომ ამ COVID სიტუაციამაც თავისი უარყოფითი როლი ითამაშა თუ იმუშავა, სწორად მინდა გამოვთქვა ჩემი აზრი. ვიცი რომ ადამიანებიც ცდილობენ შეძლების დაგვარად დაეხმარონ თავშესაფარს. აი როგორია თქვენი რეალობა და ყოველდღიურობა დღეს? დღესდღეობით 300-მდე ძაღლი არის ჩვენ თავშესაფარში, ძირითადად ისეთი ძაღლები ყავს, რომლებიც საჭიროებენ მკურნალობას, ან ვერ გაიშვებიან ქუჩაში, რადგან არიან დიდი ტანისები და წამოვიყვანეთ იმ პირობით, რომ არ დაეძინებინათ, რადგან ხდება დიდი ძაღლების ევთანაზია, რადგან მოსახლეობას ეშინია დიდი ძაღლების აგრესიული არის თუ არ არის და ამიტომ გადმოყვავს ჩვენთან თავშესაფარში და ცხოვრობენ ჩვენთან იმ იმედით, რომ ოდესმე მაინც ვინმე იჩუქებს, მაგრამ თუ ჯიშიანი ძაღლი არ არის და რამე განსაკუთრებული ჯიში არ არის, რა თქმა უნდა, ძალიან მცირეა გაჩუქების შანსი. მესმის. რაც შეეხება მკურნალობას, ვიცი რომ ძალიან ბევრ ცხოველს ეხმარებით. მათ შორის იმ ცხოველებს, რომლებსაც პატრონები ყავთ. მე ხა სულ ვადევნებ თქვენს აქტივობებს
თვალს და პირველ რიგში როგორც ადამიანმა, როგორც მოქალაქემ, აი ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ და სიტყვები არ არის საკმარისი და ალბათ ძალიან მცირეა, რის გამოთქმაც მინდა ამ ყველაფრისთვის და ვიცი რომ ინვალიდი და ადამიანთა მიერ ძალით დასახიჩრებული ცხოველებიც არიან თქვენთან. კი, ძალიან ბევრი ასეთი ცხოველი ყავს, რომელიც უბრალოდ ნასვამზე გამოიარა ვიღაცამ, ამოიღო იარაღი და უბრალოდ იმიტომ რომ აი თვალში გაეჭხირა, ასე ვთქვათ, აიღო და ძაღლს ესროლა და სამუდამო ხეიბრობისთვის გაწირა ძაღლი. ძალიან ბევრი შემთხვევა ხდება ასეთი, თუნდაც ჯოხით ნაცემი, თუნდაც სპეციალურად რომ აჯახებენ მანქანას, ბევრი ფაქტი ყოფილა ამასთან დაკავშირებითაც და იარაღითაც და კისტის თოფი ქვია თუ არ ვცდები, კისტის თოფით უამრავი ძაღლი არის დაზიანებული, მათ შორის მირასაც ხერხემალში აქვს კისტის ტყვია მოხვედრილი და გაჩხერილი და ამიტომ აწუხებს ცოტა სახსრები და ცოტა გადაადგილება უჭირს. ეხლა მირას შემთხვევა მაინც ბედნიერი შემთხვევა, იმიტომ რომ არ მოხდა ისე რომ დაუშვათ ძალიან ხშირად ვეღარ დადიან მერე, როდესაც ხერხემალში ხდება ტყვია, თქვენც კარგად მოგეხსენებათ, შემსწრეხართ იმ რთული შემთხვევების, რასაც ჩვენ მთელი საქართველო თვალს ვადევნებთ და უბრალოდ მართლა არანაირად ადამიანურად არ მესმის ეს ადამიანი, რომელიც ამას ჩადის, მერე როგორ ძინავს ან როგორ ცხოვრობს და ვერ აცნობიერებს, რომ ცხოვრება დაუმახინჯა ცოცხალ არსებას და გაწირა წამებისთვის. დღესდღეობითაც ვიცი, რომ ბევრი კიდურებწართმეული ადამიანის სისასტიკის შედეგად დასახიჩრებული ცხოველი ცხოვრობს თქვენთან და გადის მკურნალობის და რეაბილიტაციის კურსს. კი, ანუ ჩვენთან მოხვედრილი დასახიჩრებული ძაღლების 90% განზრახ დაზიანებული არის და განზრახ დასახიჩრებულები არიან, მხოლოდ იმიტომ, რომ ანუ მის ეზოში ცხოვრობს, თვალში ცუდად მოხვდა, ან შეიძლება ვიღაცას დაუყეფა და ასე შემდეგ, მიზერული მიზეზების გამო, აი ესე უბრალოდ დასახიჩრებული ძაღლი, თვალდაკარგული, კიდურდაკარგული, ხერხემალში გატეხილი, აი უამრავნაირი ცხოველი მოხვედრილას ჩვენთან თავშესაფარში და ვანდალური ფაქტები თითქმის ყოველდღიურად ხდება. აღარ ვიძახით ავტოსაგზაო შემთხვევებზე, რასაც დღეში დაახლოებით 100 ძაღლი მაინც ეწირება საქართველოს მასშტაბით და ძალიან ცუდი მდგომარეობა ამ მხრივ ჯერ კიდევ არ აგვიმაღლდა განათლება იმის შესახებ, რომ ცხოველიც სულიერი არსება ისევე როგორც ჩვენ. ჯერ არავინ დასჯილა ამ ვანდალიზმის, რა ვთქვათ, სპეციალურად იყო ასეთი კადრები გავცერდა რამოდენიმე წლის წინ, როდესაც სპეციალურად გადაატარა მანქანა ძაღლს, კი ავლაბარში ხდებოდა ეს ყველაფერი, იყო კადრები, იყვნენ მოწმეები, ყველაფერი, მაგრამ ვერაფერს ვერ გავხდით, რადგან არ ვიცი რატომ, როგორ, ვინ მფარველობდა, რას წარმოადგენდა, ვისი იმედით ქნა ეს ყველაფერი, მაგრამ სამწუხაროდ ამ ფაქტზეც არავინ არ დასჯილა და ძალიან იშვიათად რომ ვინმე დაისაჯოს. მე პირადად ეხლა არ მახსენდება რომ ვინმე დასჯილი იყოს, იმიტომ რომ იმის გამო რომ ცხოველს მოპყრობოდა ცუდად. თუმცა მე ვერ დაგეთანხმებით იმაში, რომ დავუშვათ ვერაფერს ვერ გახდით. ეხლა ბატონი თამაზი ძალიან ხშირად იბრძვის დღესაც თქვენ ყველანი, ასევე აქტივისტები, ასევე ცხოველთა დამცველები, უბრალოდ ადამიანები, მაგრამ საზოგადოების ცნობიერება ცოტა მაინც მე ვფიქრობ წამოიწია. იმიტომ რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. ეხლა საკანონმდებლო დონეზე ჩვენ შეიძლება ვერ შევცვალეთ ვერაფერი ამ ეტაპზე. თუმცა არსებობს პეტიციები და ხელმომწერთა რიცხვი დღითი დღე იზრდება. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი თვითოული ჩვენი აქტივობა მე ვფიქრობ, მაინც არის რაღაცა წინ გადადგმული ნაბიჯი, ამიტომ არ გეთანხმებით, რომ ვერ გახდით. მაინც ნელ-ნელა ვფიქრობ წინ მივდივართ, მეც თქვენს რიცხვში ვარ, ცხოველთა მოყვარულთა და გულშემატკივართა რიცხვში. მოდით თქვენ თავშესაფრის შესახებ გვიამბეთ. დღესდღეობით ვიცი რომ დაფინანსების პრობლემები
აქვს ორგანიზაციას. როგორია ყოველდღიურობა? ყოველდღიურობა არის ის, რომ ვიბრძვით იმისთვის, რომ რაც შეიძლება გავწელოთ, ასე ვთქვათ, ის მომენტი, რომ არ მოგვიწევს თავშესაფრის დახურვა, რადგან მხოლოდ ჩვენ თავშესაფარს კი არა, სრულიად საქართველოში ისეთი სიტუაციაა, რომ ძალიან ბევრგან არის კრიზისი და თითქმის ყველა ოჯახში და სფეროში არის კრიზისი. ასევე გაუჭირდა ბატონ თამასაც აღარ აქვს ისეთი შემოსავალი ამ პანდემიის გამო ვთქვათ, როგორც აქამდე, მხოლოდ ის აფინანსებდა თავშესაფარს 100%-ით და ცხოველთა მოყვარულები, ვინც ყოველთვიურად გარკვეულ თანხას რიცხავდნენ, ასევე ხანდახან მოაქვთ საკვები, მედიკამენტები და მოსახლეობაც როგორც შეუძლია გვერდში გვიდგას, მაგრამ ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ სრულყოფილად განაგრძოს ფუნქციონირება თავშესაფარმა და შევძლოთ ყველა იმ ცხოველის დახმარება, რომელიც ვთქვათ დღის განმავლობაში მოყავთ და გთხოვენ დახმარებას, რადგან ძალიან დიდია რიცხობრივად ყოველდღიური თხოვნა და მიმართვა იმასთან დაკავშირებით, რომ მანქანა დაიჯახა ძაღლს, კანის დაავადებით არის ძაღლი ქუჩაში და ასე შემდეგ ლეკვები არის ძალიან რთულია ყველას დაეხმარო, ასევე პატრონიანი ძაღლის მეურვეებიც ხშირად მოგვართავენ დახმარებით და დღესდღეობით როგორც ახერხებს ბატონი თამაზი ეხმარება თავშესაფარსაც და პატრონიან ძაღლებსაც, მაგრამ რეალურად თავშესაფარსაც ძალიან სჭირდება საზოგადოების გვერდში დგომა. კეთი, ხომ არ არის რაიმე ისეთი დავუშვათ რის შესახებაც არ ვისაუბრეთ და თქვენ გაქვთ სათქმელი ან მოწოდება საზოგადოების მიმართ, ან გულის ტკივილი, ან პრობლემა, ჩემი გადაცემის კარი-ღია თქვენთვის ეს ეთერიც რა თქმა უნდა გთხოვთ. უბრალოდ მივმართავდი საზოგადოებას, რადგან ყოველდღიურად ვაწყდები მე ამ პრობლემას, თუნდაც ჩემს საკუთარ შემოგარიმში, სამეზობლოში, უკვე მოგეხსენებათ შედარებით აცივდა და ცუგები შედიან სადარბაზოებში, რადგან ცივა და ასე შემდეგ და ძალიან ბევრ ადამიანს აქვს პრეტენზია და ცდილობენ რომ მოაშორონ აქედან და ასე შემდეგ და ძალიან დიდი აგრესია აქვს მხოლოდ იმის გამო, რომ ცუგამ თავი შეაფარა წვიმას ან ქარს ან სიცივეს და ცოტა ხნით ღამე შევიდა სადარბაზოში. მეგობრებო, მინდა მოგმართოთ, რომ არ გაყაროთ ცუგები სადარბაზოდან, შეიფარეთ, რადგან ცივა და მათაც ცივად, თუნდაც ერთი ნაჭერი პური მიაწოდეთ და ის გიერთგულებთ და დაგიცავთ ბოლომდე. არ არის საჭირო გაგდება, ყველა ეზოში საჭიროა ძაღლი, თუნდაც იმიტომ, რომ იყოთ უსაფრთხოთ და უცხო პირი არ შემოვიდეს, მიიჩვიეთ, აჭამეთ და თქვენ თვითონ ძალიან დიდ სიამოვნებას მიიღებთ მერე შედეგით. ვისაც ეს სიამოვნება არ მიუღია, მე ვთვლი, რომ ძალიან ბევრი დაუკარგავს ცხოვრებაში. ვისაც არ განუცდია დავუშვათ ის უანგაროდ, იმიტომ რომ იმისგან არაფერს არ ველით, ხო, ჩვენ, ის უანგაროდ, ის დახმარების სიხარული, გადარჩენის სიხარული, გამოკვების ელემენტარული დახმარების და ძალიან ბევრი დაუკარგავს და უღრმეს მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის, სტუმრობისთვის. ესე თქვენთან ერთად მინდოდა ამეღნიშნა ერთგვარად სიმბოლურად, თუ კი შეიძლება ამას აღნიშნა, ეწოდოს ეს 4 ოქტომბერი ცხოველთა საერთაშორისო დღე, იმიტომ რომ თუ კი საქართველოში მიუსაფარი ცხოველი დავუშვათ შეიძლება ნახოს, ვინმე მან ახსენოს ან წარმოიდგინოს, პირველი ასოციაცია რა თქმა უნდა თამაზ ელიზბარაშვილის თავშესაფართან და ბატონ თამაზთან ჩნდება ეს ასოციაცია, სხვაგვარად შეუძლებელია და მას ვუსურვებ ჯანმრთელობას და დიდი მეც გამოვთქვამ, რომ COVID პანდემიის პერიოდის დასრულების შემდეგ ბატონი თამაზიც გვესტუმრება სტუდიაში. თქვენ კვლავ და კვლავ მადლობას მოგახსენებთ სტუმრობისთვის და ვისურვებდი, რომ 4 ოქტომბერი, შემდგომ წლებში
თუნდაც მომავალ წელსაც აგვეღნიშნოს ლაღად და გახარებულებს და არა აი ამ ბევრი ტკივილით და აი ამ განცდებით და აი ამ ადამიანურად რთული მომენტებით. აი ევროპის ბევრმა ქვეყანამ შეძლო ამ თემის მოგვარება და იქნებ ნელ-ნელა ჩვენც ეტაპობრივად შევუერთდეთ და ჩავდგეთ მათ რიცხვში. იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში ჩვენც ბედნიერად ვიცხოვრებთ ჩვენ ოთხფეხა მეგობრებთან ერთად და აღარასოდეს აღარ იქნება ის პრობლემა მიუსაფარია, მოკლეს და ასახიჩრეს, გააგდეს და ასე შემდეგ. უღრმესი მადლობა. მადლობა მოწვევისთვის. დღეს ამით გემშვიდობებით თქვენთვის სტუდიაში ჟურნალისტი ნანა ავალიშვილი მუშაობდა. ზუსტად ერთ კვირაში შევხვდებით.